აგძელებთ ჩვენს გადაცემას. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ არ დაიდარდო სტუდიიდან ეთერში რადიო დუეტი თაკომელიქეშვილთან ერთად. ბედნიერ მშვიდობიან წარმატებულ და იღბლიან საღამოს გისურვებთ და მოკლედ ძალიან მიხარია დღევანდელი დღე. მოკლედ ვარსკვლავთ ჩვენა ჩვენს ეთერში და ადამიანი, რომლის ასე ვთქვათ ვარსკვლავობა დაიწყო წლების წინ, დღემდე პოპულარულია, დღემდე მოთხოვნადია მისი სიმღერები, საოცრად აცვია ხოლმე, განსაკუთრებულ შოუებს გვთავაზობს და გვიყვარს მისი შემოქმედება და მისი არსებობა, ასე ვთქვათ. მოდით, აჩიკო მეფარიძე გვესტუმრა, მოგესალმებით, დიდი მადლობა და როგორც იქნა, ესე იგი შევთანხმდით, მოხვედით და დღეს ჩვენი სტუმარი ვზანდებით. გაბარჯობა, მოგესალმებით მეც. გისურვებთ კარგ ეთერს, კარგ განწყობას, როგორც მსმენელს, ასევე რადიოს ყველა თანამშრომელს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენს მსმენელს ძალიან გაუხარდება თქვენი სტუმრობა. იქიდან გამომდინარე, რომ აი თითქმის ყოველ დღე ეთერში ხოვარ და თითქმის ყოველ დღე რო თქვენი სიმღერები, აი ტყუილად არ აღნიშნემ ეს ყველაფერი, ეს არის სრული სიმართლე, არის დღემდე მოთხოვნადი. და როგორ მოახერხეთ აი ეს ყველაფერი? ალბათ საკმაოდ რთულია, ხო? იმიტომ რომ წლები ყოველთვის მიუხედავთ იმისა, რომ იყო რაღაცა გარკვეული პაუზა, როცა საქართველოში არ იმყოფებოდით, მაგრამ თქვენ ყოველთვის მაინც მოთხოვნადი ხართ. როგორ? რანაირად? ეს საიდუმლო გაგვიმხილეთ ახლა. არ ვიცი არანაირად, აი ჩემთვისაც ეს ისეთივე სასიამოვნო ფაქტია და ისეთივე ფაქტია, როგორც ან თქვენთვის, ან ყველასათვის, იმიტომ რომ საერთოდ როდესაც წერ სიმღერას, არასოდეს შენ არ იცი კარგად გახიდდება თუ არა, იქნება წლების მერე მოთხოვნადი, ეს არავინ არ იცის. ანუ წინასწარ სტავკებს კი ბატონო, სტავკები რო თქვი, ვერ გავაკეთებს გასაგებია. წინასწარ ვერანაირად და ეს უბრალოდ აი ზემოთ თუ ღმერთს უნდა რომ ესე იყოს, ესე იგი ესე ხდება და მე უფრო ამის მწამს. და კიდე იცით რა არის, ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ როდესაც შენ წერ სიმღერას და დიდ გრძნობას და დიდ სიყვარულს ამ სიმღერისადმი დებ ამ სიმღერაში, ის აუცილებლად ხალხი ხვდება და გრძნობს. მე საერთოდ მიყვარს ძალიან სიტყვა გულწრფელობა და როცა მუსიკოსი გულწრფელია ნებისმიერ სხვა სფეროში, თუნდაც ხალხი ამას გრძნობს. მე თანხმობთ, სიმღერელი ყოველთვის გრძნობს და ეს წლების მანძილზე, ბევრი ათეული წლების მანძილზე მიყვება ეს ამ სიმღერასაც და ამ მომღერასაც. ეს შეიძლება ითქვას უდიდეს ბედნიერება და მე ჩემთავს ბოდიში და მივაკუთრებ აი ამ ძალიან ბედნიერ ადამიანებს. დიახ, იცით რა მინდა, რაღაცა რადგან მოხერხდა თქვენი მობრძანება, მესმის რომ ძალიან გადატვირთული გრაფიკი გაქვთ, მე მინდა ბავშვობის თემასაც შევეხოთ. მე როგორც ვიცი საკუთ ისეთი მუსიკალური ბავშვი იყავით და შემდეგ რატომღაც სამედიცინო ხომასია და ექიმი წლების განმავლობაში, მაგრამ შემდეგ ეს პროფესიაც გვერდზე გადადეთ და თავი მიუძღვენით ხელოვნებას. და აი მოკლედ თუ შეგვიძლია რაღაცნაირად ეს თემა რომ შევფუთოთ ჩვენი გადაცემის ფარგლებში. იცით რა არის, მუსიკალურობა, მუსიკისადმი სიყვარული, სიმღერისადმი სიყვარული, ზოგადად მუსიკისადმი სიყვარული, ეს ალბათ მოყვება თან. იმიტომ რომ ახლა მე პირველად როდესაც ვიმღერე, რასაც დედა მიყვებოდა, ორი წლისაც არ ვიყავი. და რა სიმღერა იყო ალბათ გახსოვთ? დოროლა მაღლა ღრუბლებში, ესე ტექსტი არ მახსოვს. ხოდა აი რაღაც ეს მახსოვს, რა თქმა უნდა, ხა ის ჩლიფინა ენით ბავშვს არ შეუძლია გამართული ენით იმღეროს, მაგრამ მელოდიაო იყო აბსოლუტურად სუფთად ნამღერი და აი ეს მე თვითონ მაინტერესებდა, რომ როდის დავიწყე ეს. და მე კი პროფესიად მომწონდა სამედიცინო სფერო და ძალიან კარგი ექიმიც იყავით, მე როგორც ვიცი ქირურგი. დიახ, ხო, მე ძალიან მომწონდა და მინდოდა ქირურგი გავხდარიყავი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე დავშოთ არ მიმღერია, არ მემღერებოდა და არ ვმღეროდი. მე ვმღეროდი ყოველთვის, ეს იყო
სტუდენტობიდან დაწყებული უკვე სცენას გულისხმობ. Და მანამდეც, როდესაც მუსიკაზე დავდიოდი ფორტეპიანოს კლასში, იქაც, რა თქმა უნდა, ჩემით ვაწყობდი რაღაცა სიმღერებს, იმას, ამას. ეს იყო ზოგი, ну, უფრო უმეტესად ჯაზი, რატომღაცა ესე არ ვიცი. ელა ფიჯერალდი, რეი ჩარლზი, არმსტრონგი, არეტა ფრანკლინი, სტივ ვანდერი, რა ვიცი, აი ბევრი ესეთი კარგი მუსიკოსი. და ვიყავი ძალიან მუსიკალური და მუსიკის მოყვარული, რაც მთავარია. გემოვნებიანი მუსიკის მოყვარული თან. ხო, ალბათ კი, ну, ალბათ ყველა ადამიანისთვის ის რასაც თვითონსმენს გემოვნებიანია და კარგია. ამიტომ მე მომწონდა ბუნებრივია ის რასაც უსმენდი და შემდეგ უკვე რაღაცა იცით, არ ვიცი, ცხოვრება საერთოდ ძალიან უცნაურია და თვითონ გიცვლის ამ მიმართულებებს. Da mere movida iseti dro ro mominda simgheris chaqera mi ar mipikria ro gavxdebodi momgherali da mitumetes tsnobili es ar mipikria magram es moitana titon ayam simgherebma mitkharim აი როგორ მოხდა, როგორი ისტორია აქვს, ეს წინა ისტორია, როგორი აქვს სიმღერას მხარი? ჩეულებრივად უბრალოდ სამინისტროდან ჯადაცვის სამინისტროდან წამოვედი, სადაც მუშაობდი, სამედიცინო სფეროში ბოლო ადგილი იყო ჩემი და გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა ბიზნესი, იმიტომ რომ მჭირდებოდა შემოსავალი, რომელიც ჯადაცვის სამინისტროში ძალიან მწირე იყო და შეუძლებელი იყო იმ ხელფასზე ცხოვრება. აქედან გამომდინარე, როდესაც ავაწყე ბიზნესი, ერთი წელი გავიდა და უკვე მქონდა მაღაზიაც, იქ ეს იგი ფარმაცევტული ბიზნესი იყო კიდე და უკვე შემოსავალიც მქონდა, ყველაფერი კარგად იყო. მე ვიფიქრებ, მოდი რა ჩავწერ სიმღერას. მაინტერესებდა, ესე იგი, რა იქნებოდა ეს ჩაწერილი ქართულ ენაზე სიმღერა. და ვერც წარმოიდგენდით, რომ ეს სიმღერა ჩაიწერებოდა მეორე დღესვე უკვე გაჰიტდებოდა. არც მიფიქრია. Da chema megobar barusa bakhtadzem tsamiqana rusa morchiladzes tan me shoridan rogorts momgherats ise vitsrobdi morchiladzes ხოდა მართლაც აი მეოთხარი აი ესეთი რაღაცა განსხვავებული მინდა ახალი რო იყოს თანამედროვე ქართული ესტრადისტვის და ქართულ ენაზე აი მინდა ესეთი სიმღერა კი ბატონო და ორ დღეში უკვე გამზადებული იყო ეს სიმღერა მითხარი რომელზეც ტექსტი დააწერა შონზომ ესეთი ცოტა სექსუალური და ცოტა ისეთი გახსნილი ტექსტი უნდა ყოფილიყო და ესეთიც არის და ჩავწერე ეს სიმღერა და აი ჩემგან აბსოლუტურად მე არანაირი ძალა არ მიხმარი ამისთვის არც რადიოში მიმიტანი არსაც საერთოდ თვითონ სტუდიიდანვე წავიდა აი ერთმა მეორეს მისცა მეორე მესამეს მეოთხე მეხუთეს და ორი თვის ზაფხული იყო მაისი იყო 31 და ზაფხულის განმო სექტემბერში უკვე ვიყავი ძალიან პოპულარული პერსონა და ამან თავისთავად მოითხოვა ის რომ შემდეგი სიმღერები თავისთავად უნდა ჩამეწერა ვიფიქრე მოდი კიდე ჩავწერ და აი ესე რაღაც წაეც და რამდენჯერაც ჩავწერეთ ფაქტიურად ესე ხდებოდა ყველა სიმღერა გახდა მე ჩავწერე მეორე იყო ლელა წურწუმიასთან დუეტი დამიბრუნე სიყვარული ესეც ძალიან პოპულარული გახდა და მე უკვე მიყვა ამას ესე იგი მაჩუქე ზღამე მაპა აი ყველა ჰიტია ყველა ჰიტია და მე პირველ ალბომში 14 სიმღერაში 12 იყო ჰიტი აი ეს იყო რაღაცა ჩემთვისაც დღესაც რო ვფიქრობ რანაირად აი სოფლიო ვარსკვლავები არის ძალიან და ერთი ჰიტი აქვს ერთი ან ორი ჰიტი ალბომში
მე გამომივიდა აი არა მარტო ალბომში ზოგი არის, მხოლოდ ერთი ჰიტი აქვს და ის ჰიტი არის კი ბატონო ცხოვრებაში, მსოფლიო მასშტაბზე თუ საუბრობთ. და ეხლა პოპურს რომელსაც დავაპრემიერებ, მე მოვისმინე ეს პოპური ერთ-ერთ სატელევიზიო პრემიერაზე და მართლაც კიდევ ერთხელ შემახსენა ამ პოპურმა თავი იმით, რომ თითქმის კი არა და ყველა ჰიტი არის, ყველა სიმღერა ვიცით რომელიც ამ პოპურში არის და ამ პოპურზე რო ვისაუბრო დავაპრემიერო და შემდეგ გავაგზავნოთ ჩვენი გადაცემა. კი ბატონო. Რამდენი სიმღერა არის რომ სტუდიაში დამზადდა? პოპური გააკეთა საერთოდ ეს სიმღერები თავიდან, მითხარი მშვიდობით და ვისე კოდილამდე, და კიდე სხვა მრავალი სიმღერა გააკეთა კოტე ნონიკოვმა, არანჟირების ავტორია თვითონ, და გააკეთა, მერე გადავწყვიტეთ რომ გაგვიკეთებინა ну айсти попури ам сам ანუ თქვენი იდეა არის, თქვენი სურვილი იყო, დიახ, მაგრამ თვითონ არანჟირების ავტორი კოტე არის და იმან გააკეთა მოსკოვში, რა თქმა უნდა უკვე დიდი ხანია იქ ცხოვრობს და იქვე ჩაიწერა აი ეს ბექებიც, პირველი სიმღერის ბექებიც იქ არის ჩაწერილი და იქ ჩავწერე მეც ვოკალი და აი ესე რაღაცა კარგად ძალიან კარგი. ხო და მოვისმინო და იცით რა არის, აი ყველა ჰიტია და გაქვთ თქვენ შემოქმედებაში სიმღერა რომელიც გამორჩეულად გიყვართ, რომელიმე შეგვიძლია რომ დავასახელოთ? აი ხლა ესეთი კითხვა გამიჩნდა, იმიტომ რომ მე თითქმის ყველა სიმღერა მომწონს, რა თქმა უნდა მეც გამოვარჩევ თქვენი სიმღერები და, მაგრამ აი თქვენთვის პირადად რომელია ყველაზე ძვირფასი? რა არის აი ვიტყოდი ესე როგორც აი შვილებში ვერ გაარჩევ, ხო ვერ იტყვი რა შეგვიყვარს და ეს ნაკლებად ხო ვერ იტყვი ესე, ხო? ამიტომ მე ვერ ვიტყვი რომ დავუშვათ ეს უფრო ყველა სიმღერას თავისი რაღაცა აქვს, ხიბლი, რაღაცა მარცვალი, ტექსტი, თვითონ ჰანგი და ალბათ განწყობასაც გააჩნია, როგორ განწყობაზეც ხარ ადამიანი, სწორედ იმ განწყობას რომელიც შეეფერება ალბათ ის იმ მომენტში სიმღერა. კი, მოაქვს მე ამას სიმღერას მოაქვს. ჩვენ ფაქტიურად წინა ჩართვაში ვისაუბრეთ თქვენს ბავშვობაზე, თქვენს პროფესიაზე. ეხლა მე მინდა იმიჯსაც დავუთმოთ, რომ აი როგორ მოხდა ეს ყველაფერი. ჩავწერეთ ეს სიმღერები, მეორე დღეს იღვიძებს აჩიკო მეფარიძე, უკვე პოპულარულია ეს სიმღერები. ახლა ვინ იზრუნა თქვენს იმიჯზე? აი იგივე სათვალის თემაც, ხო? იმიჯზე ვიზრუნე, პირველ ყოვლისა დიდი მადლობა, იმიჯზე ვიზრუნე. იმიტომ რომ საოცარ ფორმაში ხარ თუ მართლა, რაც თავარია სცენაზე ადამიანი, ესეთი მოწესრიგებული, ესეთი განსაკუთრებული, განსხვავებული იშვიათობა. არ ვიცი ხა ეგ რამდენად არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე თვითონ მოვიფიქრე რომ ეს იგი უნდა ამერჩია იმიჯი ამ სიმღერისათვის, რომელსაც ქვია მითხარი და ეს პირველი, ესე ვთქვათ, პირველი ეს იყო და ვათვალიერე ბევრი ჟურნალები, ბევრი მსოფლიო პრესა, ინტერნეტი, რა ვიცი, ყველგან, ყველაფერს ყველგან ვეძებდი და ბოლოს მივედი იქამდე, ვინაიდან თმა შეთხელებული მქონდა, ბარეღა მოდი მე ვიფიქრე. გადავიპარსავ. მოდი გადავიპარსავ თმებს, წავედი გადავიპარსე თმები. ეხა მარტო ეს თმები არ მომწონს, იგი რაღაც აქსესუარი აკლია. ეხა ვიფიქრე სათვალე, წავედი და ახალი მიღებული მქონდათ. მოსკინო, მოშინო, რა ვიცი, ზოგი ისე ამბობ, ზოგი ესე, სხვადასხვა ქვეყნები და აი ამ მოსკინოს სათვალე იყო ახალი მიღებული, ეს პირველ ინგეში რაც მაქა, ეს ლისიჩკები ესე ქვია რა, და ეს სათვალე მოვირგე და ძალიან მომიხდა, მომეწონა თვითონაც ის, რომ ცოტა იცი აი ესეთი იმიჯის შექმნა, საინტერესო, განსხვავებული, მიუწვდომელი და რაღაც ესეთი აი ცალკე მდგომი და ეს მომეწონა რა ყოველ შემთხვევაში და აი ესე მივიღე ეს გარეგნული იერი. გარეგნული იერს
ჭირდებოდა კიდე ტანსაცმელი. კოსტიუმები დიახ. და სასცენო კოსტიუმები გამიკეთა. ავთომ გააკეთა ხო პირველი? პირველიც და მერე სულ ყველა. ყველა კონცერტზე და გამოსვლაზე სულ მქონდა ახალ-ახალი საინტერესო რაღაცები. ეს კოსტიუმები ახლა გაქვს სახლში? კი, კი, რა თქმა უნდა, ყველა კოსტიუმი მაქვს აბსოლუტურად რომელიც მქონია. დიახ. და აი კლიპებში კონცერტებზე თუ სადმე რაღაცა ყველა მქონი, ყველა მაქვს. და ესე იგი ისედაც ცხოვრებაშიც მე მაღაზია მქონდა უკვე გაკეთებული იტალიური და ამანაც ძალიან ხელი შემიწყო რომ იტალია მოგეხსენებათ მოდის ქვეყანა. ჩემი უსაყვარლესი ქვეყანაა. ჩემიც ძალიან მიყვარს და მოდის ქვეყანა არის და წამყვანი, ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა არის როგორც საფრანგეთი და აი ძალიან მომეხმარა ამ ჩემ იმიჯში. ანუ სინთეზი ხდებოდა რაღაცა თქვენს მაღაზიაში, იგივე ავთოდია. ერთად და იმიტომ რომ სასცენო კიდე სხვა არის კოსტიუმები, ამას შენ ძალიან ძნელად იშოვება ეს საზღვარგარეთაც. იმიტომ რომ იქაც ხო ჭირდებათ აი უცხოელ შემსრულებლებს და ყველა ძირითადში უკვეთავს, რა თქმა უნდა. ესევე მეც მომიწია და ისეთი ყოველდღიური ჩასაცმელი, სხვა შორის მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი მუსიკოსი, მომღერალი ჩემ მაღაზიაში იმოსებოდა, ირჩევდა იმიჯს, აი სათანადო. თქვენ რამდენად ეხმარებოდით აი იმიჯის შერჩევაში? იმიტომ ფაქტიურად თქვენ ყველაფერი ისე ლამაზად, თავიდან ისე ლამაზად შეფუთეთ და არც გიფიქრიათ იმაზე, ხო? აღნიშნეთ კიდეც, რომ აი თქვა სიმღერები ესეთი პოპულარული გახდებოდა, მაგრამ თავიდანვე უკვე მზადიყავით და თქვენებური წარმოადგინეთ ყველაფერი. მე როცა გამხდარიყავი მომღერალი, მაინც მე მიყვარს. მიყვარს გამორჩეულობა. მიყვარს მოდური ჩაცმა. ეს იცით რა არის? შენ იმაზე კი არ ფიქრობ, რომ როგორმე გამოირჩეოდი, არა. შენ ფიქრობ იმაზე, რომ მოდურად გეცვას. და თან მოგწონდეს, იმიტომ რომ არის ზოგჯერ ახლა მოდური, მაგრამ ვერ ვირგებთ ადამიანები ხომ ასეა. მაგრამ უნდა აი მაგაშია მთელი საქმე, რომ ის მე მაგალითად ესეთი ადამიანი ვარ, რომ რაც არ უნდა მომცე ყველაფერს მოვირგებ. ყველა რაც გინდა იყოს. გინდა ძველებური, გინდა ახლებური, გინდა ძალიან თანამედროვე, გინდა სუპერ თანამედროვე ჩემთვის. აქ ზღვარი არ არის. ეხლა თქვენი მაღაზია გაქვთ კიდევ თუ არა? არა, მაღაზია ძალიან დიდი ხანია, რომ დავხურეთ. ეს იყო 2005 წელს. სხვადასხვა მიზეზების გამო და უფრო პოლიტიკური ის ქონდა რა და აქედან გამომდინარე მე აღარ გამიხსნია მაღაზია და რა ვიცი, თავის დროზე ყველაფერმა თავის დროზე რაღაცა კარგი მოიტანა. ეხლა ალბათ მაინც საზღვარგარეთ მიდიხართ და იქ ცდილობთ ხომ რომ შეიძინოთ იგივე ის ყოველდღიური სამოსიც? კი, აქ რა თქმა უნდა ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ ჯერ არჩევანიც არ არის და გეთახლებით. ან სულ ერთი და იგივე რაღაცები არის ძირითადად. ალბათ კოვიდის პერიოდით საკმაოდ რთული იქნებოდა, რომ გავიხსენოთ ორიოდე სიტყვით. კი, კოვიდის პერიოდი ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ სახლში ვიყავით ძირითადში, მაგრამ ახალ პროექტზე ვიმუშავეთ და ამანაც შედეგი გამოიღო. ძალიან საინტერესო პროექტი გამოვიდა, აი წელს პრეზენტაცია ქონდა პირველად ბათუმში და უკვე მოწვევებიც გვაქვს საზღვარგარეთიდან. აი ამ ჩვენი ახალი პროექტით, იმიტომ რომ ინგლისურენოვანია და ყველა ქვეყნისთვის კარები ღია არის და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მსოფლიო ჰიტებისგან არის გაკეთებული მთლიანად ეს ნონსტოპი საათი და 40 წუთი. კარგი, და საქართველოში რა სიახლეები გველოდება?
თქვენს გულშემატკივრებს, სიახლეები თუ ისინი. აი, თბილისობაზე მქონდა ეხლა. ეხლა დავაპრემიერებთ. ხო, ახალი სიმღერა რუსამორჩილაძის, რომელიც დაიწერა სპექტაკლისთვის, სპექტაკლს ქვია უჩინმაჩინის ქუდი, და ეს არის ძალიან ბევრი ადამიანს სხვა შორის, აი, რამდენი წელი გავიდა და სპექტაკლების შეყრა გაყრა რუსამორჩილაძეს და დავით დოიაშვილის, აი, ეს განუმეორებელი მიუზიკლები ძალიან მოთხოვნადია და არასოდეს არიშოვება ბილეთები აი ამ სპექტაკლებზე. ესე იგი, როგორც კი დაანონსებენ, მეორე დღეს ბილეთები აღარ არის. და ალბათ უფრო აი ამის აქედან გამომდინარე დაიწერა ეს უჩინმაჩინის ქუდი, ესე იგი დოიმ დააძალა რუსას და კიდევ 9 ახალი ნაწარმოები და გაკეთდა ფანტასტიკური სიმღერები. რუსა მოვიკითხოთ ჩვენი ეთერიდან მორჩილაძე. ძალიან დიდი მადლობა რუსას. კი, რუსა მორჩილაძეს, დავით დოიაშვილს, აი ამ ახალი მიუზიკლისთვის უჩინმაჩინის ქუდი და ამ სპექტაკლში მომქონდა როლი. ვიყავი ესე იგი უჩინმაჩინების ქუდების გამყიდველი, ჩამოსული აღმოსავლეთიდან და ესეთი ტიპი ვიყავი დიდი ულვაშებით, ვაგიფი მქვიოდა და სიმღერაც აი ესეთი ვაჭრის სიმღერა არის. ძალიან კაი ტექსტი აქვს, სხვა შორის ტექსტი ირინა სანიკიძის და დავით დოიაშვილის არის ერთობლივი და როგორც ტექსტი სიმღერა მშვიდობის სიმღერის ტექსტიც დავით დოიაშვილმა და ირინამ დაწერეს ერთად. ანუ ერთობლივი. ესეც აი ესეთი ერთობლივი და არაჩვეულებრივი ტექსტი აქვს, ისე რომ და ეს სიმღერა უკვე ექსკლუზივის სახით ახლა გაჟღერდება ჩვენს ეთერში, ჩემი გადაცემის ფარგლებში, რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ძალიან მიყვარს თქვენი რადიო ჰოლდინგი, აი ეს გაერთიანება, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა და ცხოვრება მანქანაში ძალიან დიდ დროს ვატარებდა, რა თქმა უნდა, ვარ თქვენი მსმენელი და ძალიან დიდი მადლობა თქვენ არსებობისთვის. თქვენს მადლობა მომწანებისთვის, რომ გამონახეთ დრო, დღეს გვესტუმრეთ და იმედი გვაქვს ბევრი საინტერესო სიახლეები იქნება, რომლითაც გვესტუმრებით. აი, ახალი წლისთვის ემზადები, ისე რომ იქნება მოკლედ ახალი რაღაცა. ორი სიმღერა კი ახალი იქნება კი. პირადად თქვენთვის იწერება, როგორც მივხვდი. კი, რა თქმა უნდა. ცოტა მოგვიანებით გავაჟღეროთ ესე იგი. კი, კარგი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მადლობა ამ ორი სიმღერისთვის, რომელიც დღეს გადაცემის ფარგლებში დავაპრემიერეთ. აჩიკო მეფარიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მორიგ სტუმართან ერთად სარეკლამო რგოლის დასრულებისთანავე დაგიბრუნდებით. ახლა კი აჩიკო მეფარიძე, რუსა მორჩილაძის სიმღერა ფეშქეში აჩიკოსგან. ფეშქეში აჩიკოსგან. მოისმინეთ და არ დაიდარდო.